მე ვარ გიორგი ხანიაშვილი, დავიბადე 1982 წელს თბილისში. დავამთავრე სამხატვრო აკადემია, ფერწერის ფაკულტეტი. Мне რაღაც პერიოდი ჩანახატებზე მუშაობდი. ფერწერა საერთოდ მიტოვებული მქონდა. Და თვითონ იმ ჩანახატებიდან დავინახე, რომ რაღაც ობიექტი უნდა გამიხატა. ფორმა მიმეთ. სურვილზე არ მოდის ეგ მომენტი, რომ შემოქმედებითი პროცესი ცოცხალი დავიჭირო და ცოცხალი იყოს. Უფრო პროცესს მიყვები და უფრო რაღაცას ინტუიციურადაც გაგზნობინებს, რომ ანუ აი ქუნა გაჩერდე. ყველა მასალას უნდა თავისი ცოდნა რა გამოცდილება და ხე მაინც ისეთი მასალა აღმოჩნდა რა მარტივი და ხელმისაწვდომი. კულტურებიც მაქვს, კერამიკის, რა ვიცი, ხან რა და ხან. არ მაქვს კი არა ანატომიულ სიზუსტე დაცული, ვერ მაქვს. Ну, აი არა ვარ პროფესიონალი მოქანდაკე, თითქმის ქანდაკების ამბავში თვითნასწავლი რა. ანატომიის წიგნი შეიძლება გამოიყენო, როცა ქანდაკებაზე მუშაობ. გიორგი ხანიაშვილი არ არის მხოლოდ მოქანდაკე. საერთოდ თანამედროვე ხელოვანი, იმიტომ რომ მე თვითონაც რო გავიცანი თავიდან მეგონა რომ მოქანდაკე იყო. Ну, თა ფაქტია რომ მან ფერწერა ისწავლა და შესაბამისად ამ ფერწერულ ნამუშევრებსაც აკეთებს. Და ალბათ ფერის შემოტანაც მაგის ნამუშევრებში სადღაც მაგას უკავშირდება. ჩემთვის ის უცნაური ჰიბრიდია მის ნამუშევრები, იმიტომ რომ ძალიან კარგად ასახავს პრინციპში რაღაც რეალობას, დღევანდელ რეალობას, იმიტომ რომ თავისთავად მოქანდაკე იყო დღევანდელ დღეს, ან საერთოდ ქანდაკება ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხო? ქანდაკებას თუნდაც იგივეს მასალა იქნება, მარმარილო იქნება თუ ბრინჯაო იქნება თუ ასე შემდეგ, იმიტომ ეს ტრადიციულ ფორმებში შესაძაც ფიქრობთ, ხო? ეს საკმაოდ ისეთი რვირიანი სიამოვნება არის, ხო? გარდა იმისა, რომ კოლაჟია, თან არის რაღაც რელიგიური ელემენტებიც არის მასში, ხო? უნებრივია ჩანს, მაგრამ თან ეს რელიგიური ძალიან პერვერსიული არის. ანგელოზის ხატის მიხედვით გავაკეთე გამოთა. Ну ბიბლიური პერსონაჟი არის, რომელს თებზე თვალები აქვს. Ну ალეგორიული ის არის რა, რომ ბევრი თვალები და რაღაცა. როცა ეს განაკევა გავაკეთე იმ პერიოდში, ну თანამედროვე სამყაროსთან დავაკავშირე. როცა ეს ღმერთი ყველაფერს ხედავს რა, ეს რაღაც ხო გაგიკეთე. რა ვიცი, შეიძლება შეცდომა არის, ჩავიცი რა. მაგ პორტრეტზე რა, რომელიც ბევრგანში თითქოს ვერ ამოვწურე რა ჩემ თავში რა. მისი ანგელოზის თავი გავს ესეთი მთავარანგელოზის პორტრეტს, რომელიც მუდამ ახლა ეკლესიაში გვაქვს ნანახი, ხო, ფერკერტის ფატრობაში. ამ დროს ის სამგანზომილებია რა. ამ დროს ხედავ, რომ რაღაც ვენერა ქვია ქანდაკებას, მაგრამ ქანდაკება ესეთი შიშველი ქანდაკება. სქესი არა აქვს, ხო, ესეთი გენდერის გარეშეა ეს ქანდაკება და თან მკლავები არ აქვს უხელო. თან მიდიხარ რაღაც ანტიკურ ქანდაკებაზე, რომელსაც მიჩეული ხარ, რაღაცა ნაწილი არა აქვს, მაგრამ თან იმაზე ფიქრობ, რომ ეს არის რა, შიშველი ანგელოზია, ხო? თავისთავად უკვე როგორი რაღაც მკრეხელური ფიქრია. რა არა მარტო რელიგიური, თან რაღაც საბჭოთა ფორმებიც აქვს. ხატვარმა რომ გამოხატოს თავისთავი რაღაც გულწრფელობა, გამბედაობა აქვს. აუცილებელი მუშაობა გარედან რო შეხედოს თავის თავს და რა ვიცი მოსმენა რა ან კრიტიკის რა კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია რა ლანდშაფტის გაქვს ხო ვიზუალურად აი თბილისის არქიტექტურული ლანდშაფტი
თითქოს აი ამასაც ეხმაურება თქვათ ხელოვნების ფორმაში და ქანდაკებაში ამის ნამუშევრები. და არა მარტო ქანდაკებაში, რელიეფებში როგორცაც აკეთებს. და კიდევ სერიულობა ახასიათებს, იმიტომ რომ ბევრი მხატვარი არის მუშაობს ხო ხელოვანებად სერიულად, მაგრამ მას აქვს ისეთი სერიულად თქვათ რაღაცა ფიგურა შექმნის და მე ამ ფიგურას იმეორებს სხვადასხვა მასალაში და სხვადასხვა ტრანსფორმაციას განიცდის თვითონ ის იმიჯიც, რომელიც თავიდან ქმნის. გიორგი ხანიაშვილის ეს ნამუშევარი არის ერთ-ერთი მისი ადრეული ნამუშევარი. და როდესაც საუბრობთ მასალის სხვადასხვაობაზე და მრავალფეროვნებაზე, ეს ნამუშევარი არის მიწით შესრულებული, როგორც ხედავთ. ეს არის ას ფოტოს იმიტაცია, მისი ოჯახის ფოტო ან დედამისი მამის და თვითონ. მარმარილოში მას ბევრი ნამუშევარი არ აქვს შესრულებული და ის როგორ თავისუფლად მოძრაობს სხვადასხვა მასალაში, უკვე ჩანს თქვათ თუნდაც ამ პორტრეტში, რომელიც არის ბებიის პორტრეტი და ძალიან ემოციური პორტრეტია. ჩემი აზრით, თვითონ მას გულზე ყავს ეს გულში ჩაკრული ესეთი ქათამი და ეს პირიქით, აი რომ ხედავ თავიდან უცბად ვერც აღიქვავ ამ დეტალს, მაგრამ როდესაც ამ დეტალს თან ესეთი იუმორის მომენტით შემოაქვს, მაგრამ ამავე დროს ძალიან ემოციური ესეთი ჟესტია, ხო, თუ რაღაც ნაწილია, დეტალია აი ამ ქანდაკების. პერსპექტივას როგორ ცვლის, ხო, თქვათ, ამ შემთხვევაში პორტრეტში, თქო, ეს გულში ჩაკრული ქათამია. ეს კიდევ მისი პირადი ისტორიაა, ასე ვთქვა, ტრაქტორისტი იყო მისი papa და ეს არის ზემოდან დანახული, თქო, დახურებს ძერასაც ზემოდან და იმ რაღაც მოხნულ თუ რაღაც კომბაინს, რომელიც მოძრაობს სივრცეში. Ну, ара маквис, ро рахан საქართველოსი ცხოვრობ, მაინც და მაინც საქართველოსთან დამაკავშირებელი ნიშნები უნდა გამომიყენებინა და მაგით შეიძლება ნამუშევრები ავთენტურობას რა, მასე არ ყოფილა, რა ვიცი, თავის თმოხტა. ყველაზე საინტერესო რაც არის, რასაც და როგორც აკეთებს, რომ ესეთი უცნაური თქო ციტირება არის ქართული ორნამენტის, რომელიც უცბად აი ამ თქო ტიპიური ქანდაკების, ეგვიპტური ქანდაკების პოზაში ჯდომ ქალს, მის თქო ფეხზე აკეთებს ამ ქართული ქანდაკების ხუროთმოძღვრების დეტალის შემოტანას. კი ხდება გადაფასება. ნებისმიერ ადამიანში ხდება გადაფასება და ალბათ მოხდება. რასაც არ ნაკეთებ. ცხოვრება ცოცხალი პროცესია და შენ ცხოვრობა ამასთან ერთად და აქედან გამომდინარე ხდება რაღაც გადაფასება ამ პირიქით.